სკორში მე-15 საბავშვო ბაღი გაქურდეს. შემთხვევა სავარაუდოდ წუხელ გვიან ღამით მოხდა. არსებული ინფორმაციით წაღებულია ტელევიზორი. ქურდება შენობაში ცენტრალური კარიდან შეაღწიეს. დამტვრეულია ოთახების კარებები და ჩამსხვრეულია მინები. მომხდარი ფაქტის გამო დღეს სასწავლო პროცესი შეწყვეტილი იყო. დირექტორის განმარტებით სააღმზრდელო პროცესი ჩვეულ რეჟიმში ხვალიდან აღდგება. ინფორმაციისთვის აღნიშნული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების გაქურდვის ეს პირველი შემთხვევა არაა. შენობიდან ტელევიზორები, პრინტერი, კომპიუტერები და სხვა ტექნიკა გასულ წელსაც მოიპარეს. დილით ადრე წამოვედი, რომ პროდუქტის მიღების დღე არის და მეთქი დავხვდი ადგილზე. 8 საათი და ასე 20 წუთი უკვე ავტობუსში ვიჯექ და დამირეკა დარაჯმა, რომ ესე ცუდი ამბავი მოხდა. ბაღი გაქურდულია. მოვედი და ნახე, რომ ეს მდგომარეობა იყო, შემოვედი ბაღში და მაშინ დავრეკე 112-ში. დავრეკე ჩვენ სააგენტოს ხელმძღვანელთან, ბატონ გიორგისთან. და მოვიდა პოლიციაც მოვიდა, ბატონი გიორგიც მოვიდა. გადახედეს ყველაფერი ნახეს. მე თვითონ ექსპერტიც მოვიდა პოლიციიდან, რაც ყველაფერი აქ ძალიან ჭუჭყიანი იყო, აქაურობას რაღაც ნაბეჭდი ჩინი აიღეს. ალბათ ციცების ანაბეჭდები თუ რა იყო არ ვიცი და ძაღლით მოიყვანეს, მაგრამ ვერ აიღო ძაღლმა ეტყობა სუნი, არ ვიცი, იმიტომ დავიდა წამოვიდა და ისე დაიყვანეს მე. გარეთ კი გავიდა ეზოდან, მაგრამ სხვა არაფერი. რა არის წაღებული? წაღებულია მაცი, ტელევიზორია წაღებული. ტელევიზორი და იქ ახლა ერთანი მეუბნებოდა უჯრა გამოუღია და რაღაცები ქონდა კომპიუტერისა მაშინდელი დარჩენილი და ისინიც გაუყოლებიათ ხელს და დანარჩენი მე მგონი არაფერი. უბრალოდ დაამტრიეს ეს კარებები და ეს ჩემი ტელევიზორი ჩემთან რომელიც იყო ეს ტელევიზორი დაიღეს. ესაც ჩამოგდებული იყო. შარშან ძალიან ესეთი ქურდობა მოხდა, რომ ძალიან ბევრი რამე იყო წაღებული. კომპიუტერი, პრინტერი, მუსიკალური ცენტრები 3, 2 ტელევიზორი. შარშან თვითონ მასწავლებელს მოტანილი ქონდა ბავშვის ლეპტოპი, ისიც კი წაიღეს. გჭირდებოდა რაღაც ღონისძიება ქონდა და ისიც წაიღეს და არაფერი არ გამოჩენილა. დაიკარგა ყველაფერი.